ახალი წლის დადგომამდე სულ ცოტა დრო რჩება, ამ პერიოდის განმავლობაში კი უმრავლესობას ყველაფრის მოსწრება გვინდა, განსაკუთრებით ფორმაში. შენ მოსვლა ფორმაში და 17 კილოგრამების მოშორება, არა, რამდენიმე 17 კილოგრამი მაქვს მოშორება. სამაგიეროდ გაქვს ამისთვის დრო. კი ბატონო. და საინტერესოა, რა უნდა გავითვალისწინო და როგორ უნდა მივახციოთ დასახოლ მიზანს ამ ხუთ კვირიან პერიოდში, თან ისე რომ არ ვავნოთ საკუთარ ჯანმრთელობას, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და სწორედ ამის შესახებ ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ, რომლებიც ახლა სტუდიაში შემოგვიერთდებიან. ჩვენი სტუმრები არიან ენდოკრინოლოგი ლიკა ჩახვაშვილი, გასტროენტეროლოგი ანდრო მაჭავა და მომღერალი მარიამ როინიშვილი, სამი უკარგესი უპროფესიონალესი ადამიანი, რომლებისგანაც საინტერესო რჩევებს მოვისმენთ. მოგესალმებით. ფანტასტიკურად გამოიყურებ. კი, მადლობა. და დიდი მადლობა სტუდიაში. თქვენ არ დაგჭირდებათ ძალისხმევა ამ ხუთ კვირიან პერიოდში. თავაკი არიან გადასარა ფორმაში. რა ეხავლება? ანუ ის რა მაინტერესებს, აი ამ შეკითხვით დავიწყებ. რეალურად შესაძლებელია თუ არა აი ამ ხუთ კვირიან პერიოდში მივაღწიოთ შედეგს და ვიკლოთ ის 17 კილოგრამები, რაც გვაწუხებს, ისე რომ ჯანმრთელობას არ ვავნოთ. აუ. ეს რეალურია თუ? ესე იგი, პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ეს კითხვა უფრო ჩემ კოლეგას, ენდოკრინოლოგთან, ლიკასთან. ჩვენ გასტროენტეროლოგები ესე გასახთომ დიეტას და ესეთ რაღაც სპეციფიურ დიეტებს მაინც არ შემატკივრობთ და არ ურჩევთ ჩვენს პაციენტებს. ჩვენ ძირითადად პროპაგანდას უწევთ სწორ კვებას და რეჟიმულ კვებას. თუმცა არის ახლა გასტროენტეროლოგიური პრობლემები, რომელსაც სამკურნალო დიეტები, სპეციფიური დიეტები ჭირდება, მაგრამ ძირითადად როცა ჩვენი პაციენტი გვაკითხავს, ძირითადად რეკომენდაცია არის, რომ რეჟიმული კვება იყოს, ჯანსაღი ცხოვრების წესი და ეს ეფექტს იძლევა, თუმცა ეს ეფექტი არის გახანგრძლივებული და ჩვენ არც გვაწყობს, რომ სწრაფად მოხდეს თქვათ ადამიანის წონის კლება, რომ ორგანიზმა ადეკვატურად მოახდინოს შემდგომ გადაწყობა. ხო, აი ეს საინტერესო თანხმედრა არის. აბსოლუტურად კი ვეთანხმები ანდროს, ანუ სწრაფი კლება ნიშნულად აფუჭებს საქმეს და დიდი ხნით. აი რა მხრივ აფუჭებს, აი რა მხრივ აფუჭებს, დიახ, ანუ ნივთიერებათა ცვლას ანელებს, ვინაიდან ორგანიზმი აღიქვავს ამას როგორც სტრეს, ვთქვათ რაღაც განსაკუთრებულ მდგომარეობას, როდესაც ჩვენ კვეთრა ჩევამცირეთ ენერგიის მიღება, ანუ ჩვენ ენერგიას ვიღებთ საკვებით, ხო? და შესაბამისად, ანუ თუ გვინდა სწრაფი გახდომა და ამაზე აქცენტი, ასე დროს ნიშნულოვნად ამცირებენ ხოლმე საკვების რაოდენობას, ან თქვათ მის შემადგენლობას, ხდება უფრო მკაცრი და შესაბამისად ენერგიის მიღება ანუ კვეთრად იკლებს. ამას ორგანიზმი აუცილებლად აღიქვამს როგორც რაღაც განსაკუთრებული მდგომარეობა, რომელიც არ არის ჩვეული, ვთქვათ, როგორც ვთქვათ შიმშილობა, ხო? ანუ ძველი ჩვენი ტვინი ერთვება მისი, ვთქვათ, საშიშროების აღქმის მექანიზმები და ამის საწინააღმდეგო მექანიზმებს მოიშველიებს. რაც არის, ვთქვათ, ნივთიერებათა ცვლის სიჩქარის, ვთქვათ, შედარებით შემცირება, ხო? ანუ ძალიან ბევრი საშუალება აქვს ორგანიზმს იმისთვის, რომ ჩვენ შეგვეწინააღმდეგოს და სწორედ ჩვენი ამოცანა ექიმის და პაციენტისაც უნდა იყოს ის, რომ ისე მივაწოდოთ დიეტა და სწორი კვება, რომ არ შენიშნოს რაღაც ესეთი გადასვლის მომენტი და არ შეანელოს ნივთიერებათა ცვლა და გააგრძელოს რეალურად ცხიმის წვაც და შედეგი უკეთესი იქნება. ლიკა, არის რაღაცა ეს სწრაფი, აი მაგალითად ახლა არის 28 ნოემბერი და 31-ში გვინდა რომ გამოვიყურებოდეთ არაჩვეულებრივად, ქალიან კაციანა ყველა. და აი ხო ცოტა დროა, არსებობს მაინც აი ასეთი რაღაც ისეთი ეფექტური, ვთქვათ, დიეტა, რომელიც ძალიან სწრაფად დაგვაკლებინებს, მაგრამ არ დავიზიანებს ჯანმრთელობას. არ არსებობს, ხო? მაინც ნელი და გაწერილი. რეალურად არ არსებობს. ანუ თუ ჩვენ ესეთ ამოცანას დავსახავთ, რომ სწრაფი და უსაფრთხო არ არსებობს. სწრაფი და საფრთხის შემცველი არსებობს ნამდვილად. ანუ აქ არჩევანი, ანუ რა არის ჩემთვის, მაგრამ ჩვენ არასდროს არ ვიცით, როდესაც დიეტას ვიწყებთ, რეალურად არავინ არ მიდის განსაკუთრებული კვლევების ჩასატარებლად, ხო? რამე რისკი აქვს თუ არა თირკმის კენჭოვანი დაავადებების, ნაღვლის კენჭოვანი, ხო, რა თქმა უნდა, არასწორია და იწყებს, ვთქვათ, რაღაც დიეტას, ესეთ ექსტრემალურ სწრაფს, ეფექტურს, რომელიც გააქტიურებს იმ მექანიზმებს, რომელიც უკვე ჩადებულია რაღაცა მიდრეკილებები, ხო? ანუ ეს არის რისკის შემცველი, ცალსახად. ან
Andro, ხშირად ყოფილა რომ აი რაღაც ესე თვითნებური არასწორი დიეტების შედეგად და უზიანებიათ თქვათ კუჭი. არა მარტო კუჭი. ხო. მთლიანად გასტრო ინტესტინები ტრაქტი და უზიანებიათ ხშირად და მე რა გვაკითხავენ სხვადასხვა ჩივილებით და ჩვენ ყოველთვის კიდევ ერთხელ გავმეორდები რომ ვაძლევთ რეკომენდაციას რომ ყובה იყოს ესეთი დაბალანსებული და ამ ყובასთან ერთად აუცილებელია ზომიერი ფიზიკური აქტივობა რომელიც მერე თანდათან როდესაც ორგანიზმი მოგცემს ამის საშუალებას შეგვიძლია გავზარდოთ და გავზარდოთ და რა ვიცი. იცი რა მაინტერესებს? აი ჯანსაღ ყובას დიეტა რომ არ დავარქვათ. ჯანსაღი ყובה რომელიც საათებში არის გაწერილი და ვასრულებთ ყველანაირ რეკომენდაციას რაც ყובას ეხება, ასევე ჯანსაღი ცხოვრების წესი ფიზიკური აქტივობა შეგვიძლია თუ არა აი ამ პირობებში დავიკლოთ წონაში. აუცილებლად. ხო. ანუ ცნობილია რომ ასეთი ჯანსაღი კვების რეჟიმი საშუალოდ 500 კალორით ნაკლებ ენერგიას მოგვაწოდებს. ხო. ანუ მიუხედავად იმის რომ ასეთი რეჟიმების დროს არ არის აქცენტი კალორიების თვლაზე, თქვა რაღაც ისეთ მძიმე შეზღუდვებზე, მაინც ანუ გამოდის ისე რომ ისინი ვინც ჯანსაღად იკვებებიან საშუალოდ 500 კალორით ნაკლებს მიიღებენ დღიურად ვიდრე ის ვინც არაჯანსაღად იკვებება. შესაბამისად იკლებს კიდეც წონაში. აა დღეში რამდენი კალორია უნდა მივიღოთ რომ აი შიმშილის გრძნობა არ ქონდეს და თან მაქსიმალურად გავხდეთ? ეს არის დამოკიდებული ჩვენ სიმაღლეზე, ასაკზე და სქესზე, სხვათა შორის კი. და ნუ ფიზიკურ აქტივობაზე თავისთავად, ხო, აუცილებლად, აი ეს ინდივიდუალურად გამოითვლება ხოლმე, ამას ექიმი თვლის, მაგრამ კალორიების თვლა დღეს აღარ არის აქტუალური, შედარებით ძველი მეთოდია ეს. ჩვენ გარემოში სხვათა შორის მაინც ითვლიან კიდე. ანუ საკმაოდ ცოტა ხნის წინ ჯერ ეს აქტუალური იყო, მაგრამ დღესდღეობით ანუ ნაკლებ პრომოცირებენ, თქვა უფრო ესეთი ავტორიტეტული ინსტიტუციები ამ მეთოდს. რატომ? იმიტომ რომ ვერ ახერხებენ პაციენტები ამ მეთოდის ხანგრძლივ დროში დაცვას, ანუ ბეზრდებათ. მიხვდით, ანუ კი, რთული რუტინა ამის სულიც არის გარკვეულწილად რაღაც ეტაპის მერე და რეალურად ჩვენ ეს აღმოჩნდა რომ არ გვჭირდება ვინაიდან, როგორც თქვით, ანუ ჯანსაღი კვების რეჟიმი თავის თავში მოიცავს იმას, რომ 500 კალორია ისედაც მინუსშია უკვე. მიხვდით, ანუ დათვლის გარეშე ჩვენ ვამცირებთ კალორიებს და იმ მინიმუმსაც ვიღებთ, რაც ჩვენი ორგანიზმისთვის საჭიროა. ზუსტად, დიახ. კითხვა არა, მარიამთან მინდა რომ მარიამა თავისი გამოცდილებაც გაგვიზიაროს. იმიტომ რომ შეეთანხმებოდა და საინტერესოა, ხო? არაჩვეულებრივად გამოიყურეთ ეს ძალიან. და ეს დიეტის შედეგია ახლახან დაიცავი თუ სულ უკვე შეჩორების წესი არ არის? ხო, აი ცოტა კი გახთა უკვე ცხოვრების წესი, მაგრამ ჩემი ცხოვრება, ასე ვთქვათ, დიეტის კუთხით ძალიან ბავშვობიდან მოდის, გარდატეხისას აკენა, როდესაც გვეწყება ყველაფრის ცვლილება ჩვენს ორგანიზმში და მაშინ მოხდა ზუსტად ჩემთანაც ეს რაღაცა არეულობა და როდესაც ოჯახის წევრები ცდილობდნენ რომ დავერწმუნებინე იმაში რომ აი სწორი კვები შეიძლება ყველაფრის მიღწევა, მე ბავშვური და რაღაცა ეს თინეიჯერული ხო პროტესტი მქონდა და ვამბობდი რომ რა მჭირდება ნელა და რაღაც დროში გაწელილი პროცესი, მე მჭირდება დღეს 5 კილო და ხვალ 7 კილო ხო იმ წარმოშიშილობდი ამ კი, შიმშილობდი კიდევაც. მე ერთ-ერთი მაგალითი ვარ იმ გოგოებისთვის და ბიჭებისთვის, ვფიქრობ, რომლებმაც ჩემზე უნდა ისწავლონ მაქსიმალურად და გამოიყენონ ეს ჩემი გამოცდილება იმისთვის, რომ მათი ცხოვრება იყოს ბევრად ჯანსაღი და მათი ორგანიზმი იყოს ბევრად ჯანსაღი და მოусმინონ პროფესიონალებს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მე, ხო, იმიტომ რომ მე ვერ ვიტყვირო ხა დავინგრიე რაღაცეები, ალბათ გადავრჩი რაღაცეები, თუმცა ამის რისკი ძალიან დიდი იყო ჩემ შემთხვევაში, იმიტომ რომ იცით როგორ დიეტები დამიცავს ცხოვრებაში, კოლაფსამდე რომ ისულვარ. ხო, ანუ აი მქონია ესეთი შეთვითნებული, ხო მარიამ, არა. აბსოლუტურად თვითნებური, მიუხედავად იმისა, რომ ჩემი ოჯახის წევრებს დავყავდი ენდოკრინოლოგებთან და ძალიან ადამიანურ ყובას მირჩევდნენ ისინი, მე მაინც ჩემსას მიდიოდი, უსვერეკებოდი და შიმშილობდი. რა შეეხება ბოლო წლებს, აი როდის მოხდა გარდატეხა და როდის მივხვდი რომ მე ჯანმრთელობაზეც უნდა ვიზრუნო? აი სანამ შემოვიდეთ ზუსტად მაგას ვამბობდი, რომ აი ერთ ბოლო ერთი წელია, რაც 30-ს გადავწდი, რაღაცები შეიცვალა მართლა, იმიტომ რომ არ ვიცი რა რანაირად მოხდა ეს ყველაფერი, უცებ მივხვდი რომ ნიშნულოვანია
ჯანმრთელობა ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანებისთვის, ჩემთვის, რომელსაც ყავს შვილი და აბსოლუტურად არაფერი არ ღირს იმის ფასად, რომ დაინგრიო შენი ჯანმრთელობა და ორგანიზმი. ამიტომ, იცი რა არის? ზომიერება, ზომიერება და ზომიერება, რაც ურთულესია. მე მაგალითად მქონია ესეთ შემთხვევა, ჩემ მეგობრები ძალიან ხშირად, როდესაც არიან სტრესულ სიტუაციაში, აი ამ მოეკერებათ პირი და უბრალოდ ვერეკარებით. მე ვარ პირიქით. მე აი ძალიან საშნელ მდგომარეობაში ვარ. ნერვიულობ მიხარია, ძალიან ნერვიულობ. ემოციურ ფონზე, ხო, დაღლილობაზეც ამით ვიმშვიდებ თავს და რა. ზუსტად. ხო, ანუ ესეთ მომენტები წყოფილა რა, როდესაც რაღაც არის სტრესული სიტუაცია, ხო, ძალიან ძალიან ისე ენრაოდენობით მივირთმევდა. საშნელება ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მაგრამ მაქსიმალურად ალბათ ყველა პროფილურად ბევრი ადამიანი უნდა იყოს ამ შემთხვევაში ჩართული და დაეხმარონ ერთ ადამიანს, იმიტომ რომ ეს არის ნერვები, ეს არის ჯანმრთელობა, იქ შეიძლება ფარისებრი ჯირკვლის პრობლემა იყოს, რაც მე გავიარე ეს ყველაფერი ჩემ ცხოვრებაში და იყო ესეთი პრობლემები, მაგრამ დღესდღეობით რაღაცნაირად ჩალაგდა, რაღაცნაირად დალაგდა და დღეს ვისწავლე მართვა, რომ არ ვიყო მშიერი, რაც არის ჩემთვის ეხლა უკვე ვერ გეტყვით როგორი რთული, მაგრამ როგორც კი ვარ მშიერი, მტკივდება თავი, ვარ ცუდად, ის რომ გარდა იმისა, რომ საშინელ ხასიათზე ვთქვი, უნდა ვიყო ნაკვები, ასე ვთქვი, მაგრამ ზომიერად, მაგრამ ეს ყველაფერი ძალიან ცუდ მაგალითზე გავიარე და ვისწავლე გვიან, რომ შეიძლება ყველაფერი იყოს სწორწობა და დამოკიდებული. ხო, რა თქმა უნდა. ფიზიკური აქტივობა თუ არის შენს? ძალიან ცუდი. სანამ ცეკვავდი გვახსოვს რომ მიყო. ხო, აი ერთადერთი ეგ იყო, როდესაც ცეკვავდი. მადლობა დიდი. ცეკვავ მოსკოვის პერიოდში და სულ ამბობ რომ თუ ვიცეკვებ, აი მაგ შემთხვევაში კი ფიზიკური აქტივობა, მაგრამ არა ვარჯიში, ესეც ძალიან ცუდია, ძალიან არ არის ეს კარგი განცხადება, მაგრამ ეს არის პროცესი, რომელიც მე მბეზრდება და რაც არის ჩემთვის ესეთი მოსაბეზრებელი ხომ ის. მარიამ, ისე ანუ ვარჯიშია. კი, რა თქმა უნდა, მაგაზე კი ვარჯიში არაფერი არ არის, მაგრამ სულ ვერ შემდომა იყოთ ისე მონა. ასე რომ ასე მეორე ჯერ რაღაცა მე მგონია რომ მაინც არსებობს რაღაცა ის ერთი შენთვის კომფორტული და სასურველი, უბრალოდ ჯერ არ მიგიკრია და მე მგონი უნდა გააგრძელოთ ზიების პროცესი და აუცილებლად შეგხვდება, ანუ გავითვალისწინებ ყოველს ხონია ეს ბევრი სვეძებდით, ორი დღე მივსულათ, ორი თვე მივსულათ და დაგვიბენებ, მაგრამ აი ახლა რაღაცა მე მაგათ მიყავა იქ ჩემი თავი და კომწოს ერთად რა თქმა უნდა. იცი რა მაინტერესებს, საუბრობდით დიეტებზე, რომლებიც აზიანებს ორგანიზმს და ჯანმრთელობას, მაგრამ აი მაგალითად მივდივარ 4 დღეში დაბადების დღეზე ან წვეულებაზე და მინდა რომ ვიყო უფრო გამხდარი ვიდრე დღეს ვარ. 3 დღე რომ გავაკეთო მკაცრი დიეტა, თუნდაც თქვა 3 დღე არაჟანი. ეს ამას შეიძლება დააზიანოს ისე ჩემი ჯანმრთელობა, რომ მე მერე ვეღარ გამოვასწორო, თუ 3 დღე შეიძლება უბრალოდ გზელვადიანი არ ვარ. მე ვაკეთებ ხოლმე ხილის და ბოსტნეულის დეტოქსს ასეთ შემთხვევაში 2 დღე ან 3 დღე. ეს მე მგონი უფრო გამართლებულია ვიდრე ხოლმე მოკლევადაში. ეს თქვა 3 დღე ეგეთი საშიშია თუ მაინც არ არის რეკომენდირებული? 3 დღე თქვა ის რაც მანიკა მახსენა, ხილი ბოსტნეული, ნუ კიდე შეიძლება. ჯანდაბასთან. ხო, არ არის, ხო. უკეთესი იქნება თუ დაამატებს თხილეულსაც, იმიტომ რომ ცილები მან გამოდის, რომ არ არის, ხო, ხილი ბოსტნეული ცილებს. ნუში და კი. ნუში, თხილი, თქვა ნიკოზი, რაღაც ნუ მცირე რაოდენობით მაქვს. ეგ არის ცხიმი ბუნებრივი, ხო? ხო, ცხიმიც არის და ცილიც შეიძლება. აი, ცირი მოდი არ გვინდა, რომ დაამატა მენიუ გაიმდიდრა. ცირი არის უკვე დამუშავებული პროდუქტი, რომელსაც ზოგადად ჩვენ ანუ რაც ნაკლებ მუშაკო პროდუქტს მიიღებს პაციენტი თუ მომხარებელი, მით უკეთესია. ხილი ბოსტნეული გადასარევია, თხილეული ეს ჯგუფი მთლიანად, ნუში, თხილი, ნიკოზი თქვა სხვა, ხო? არაჩვეულებრივია, შეიცავს როგორც ცხიმს, ისე ცილას. და გამოვა რომ მეტნაკლებად თქვა რაღაცა ყველა კომპონენტი ასე თუ ისე, ნუ არ გამოვა რა თქმა უნდა იდეალური ვერსია, მაგრამ რაღაცა კომპრომისზე რა წამოვიდა ხა თქვენთან. პარეჟანი ძალიან არ მომეწონა 3 დღე. ხო, ესეთი დაბადების დღეზე მიდი ხო? არა, მე არა. ზერა დაბადების დღეზე. მე დაბადების დღეს ნაჭამში ვიდი. ნუ რაღაცა ესეთი დავიზიანოს ხო? ხო, ამ მაინც, ანუ ეგ მინდა და მეთქვა 2-3 დღე. ხო, მარ ვიცით, სანამ ამას დაიწყებთ, აი მანამდე რა მდგომარეობა იქნება, ზუსტად ის რაღაც აკლია ბიძგისთვის. ხო. ის
სამი დღე, თქვა და არასწორი ყובה რომ დაიძრას რაღაცა პროცესი. აი ანდრო ამბობდა რომ მე დიეტებსა ჩვენ არ ვუნიშნავთ და ჩემი მეგობარი გიორგი ცაგარელი იყო ამას წელს ანდროსთან ვიზიტზე აღფრთოვანებული რა თქმა უნდა როგორც ყველა ანდროთი და გახთა კიდე ანუ სწორ ყובהზე გადაიყო რა მაგრამ ხდება და კიდევ უფრო კარგად გამოიყურება და ესეც ანუ ესე იგი დიეტა არის ფაქტიურად ხო რომელიც უბრალოდ ჯანსაღი და ეს ენდოკრინოლოგთან ერთად ხდება ხოლმე ამის შედგენა თუ თქვენ უკვე იცით როგორ არის თუ თქვათ თან დართული ენდოკრინული პრობლემა არ აქვს და მოდის მხოლოდ გასტროენტეროლოგიური პრობლემით ჩვენ ურჩევთ სწორ ყובהს და აი ამ თან პარალელურად რა თქმა უნდა მედიკამენტოზური მკურნალობა თუ ჭირდება და ამ პერიოდში მკურნალობის პერიოდში თითქმის ყველა პაციენტი წონაში დაკლებული მოდის თუ რა თქმა უნდა ასრულებს იმას რომ გვიან საკვებს არიღებს ინტერვალები აქვს ცოტა და ხშირად ჭამს ანუ გამოდის დიდი პერიოდი როდესაც საკვებს არიღებს დაახლოებით 14-დან 16 საათამდე და ეს ყოველთვის ეფექტურია და არიღებს გამაღიზიანებელ საკვებს აი ჯანკ ფუდს და გაზიან სასმელებს ნახე აი გაზიან სასმელებზე დაიწყეს საუბარი და აი გასტროენტეროლოგიური კუთხით მაინტერესებს რა საკვებზე უნდა ვთქვათ მთლიანად ეს უნდა კი რამდენ რა არის რა ხო აი რა უნდა მოვიღოთ საერთოდ ჩვენი მენუ და იმისთვის რომ თავიდან ავიცილოთ უკვე კუჭის პრობლემა მე მგონი ის შეიძლება და მაგრამ ნიკასთანაც იგივე შეკეთება და საერთოდ საერთოდ ამოღება ესეთი ის არის ძალიან სტრესული ნებისმიერი ადამიანისთვის ხო რაღაცას აუგზავნო აი არ ჭამა არავითარ შემთხვევაში არ ნუ ეხლა მკურნალობის პერიოდში რა თქმა უნდა უბრალოდ რაღაცეებს რაღაცეები არ არის ასე მაგრამ იშვიათად შეუძლია ადამიანმა განტვირთვა გაიკეთოს მიირთვა სადაც უნდა იგივე დაბადების დღეზე რო წავა ცოტა აურიოს საკვებს, მაგრამ ძირითადად უნდა იყოს ისეთ რეჟიმულ ყובהზე და ძალიან განსაკუთრებული შეზღუდვები არ არის საჭირო, თუ თქვათ არ აქვს რაღაცა ლაქტოზის აუტანლობა ან გლუტენის აუტანლობა, რასაც ჭირდება სპეციფიური დაცვა, ან არ აქვს თქვათ ისეთი მწვავე მდგომარეობა, როდესაც რაღაცა პროდუქტები აგრძალულია და ასე შემდგომ. ყველაფერი ზომიერა. ყველაფერი ზომიერთ არის რაღაც პათოლოგიები, მაგალითად გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომი, რაღაც სპეციფიური დიეტები არის საჭირო და ეგ დიეტაც პაციენტმა თვითონ უნდა შეარჩიოს საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ იქაც ინდივიდუალურად ხდება შერჩევა, რა აძლევს დისკომფორტს მაგალითად და რა ნაკლებად. ჩვენ ზოგად რაღაც რჩევებს ვაძლევთ, მაგრამ შესაძლებელია ეს რჩევები კონკრეტული ადამიანისთვის იყოს თქვა დისკომფორტის მომცემი და ეგ ამიტომ ინდივიდუალურად ალბათ დაასტაბილოს. უბრალოდ ჩვენ ვეუბნებით, რომ ალკოჰოლს მოერიდოს, თამბაკო არ მოწიოს, ნუ გარეთ გაკეთებულ საკვებს და ესე სტრაფიკების ობიექტებს ძალიან ხშირად ნუ მიირთმევს და აი ძალიან ხშირად რას ნიშნავს? აი რამდენჯერ შეიძლება ეს სტრაფიკების ობიექტი მიყვარს? რა მიყვარს? აი რა გიყვარს თქვენ მაგალითად? საერთოდ ჭამა არ უყვარს? ჭამა არ მიყვარს, მაგრამ არის ხოლმე ეს როდესაც ბურგერი. ბურგერი მიირთოთ. ნუ რას ეხება? კვირაში ერთხელ. კვირაში ერთხელ. აი შესაძლებელია. მარიამ, იცი რა მაინტერესებს? აი ჩემ ერთხელ ასეთი რაღაც დაგვემართა რომ ჩვენი მეგობრის შვილი წავიყვანეთ სადღაც და შევიყვანეთ ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ სტრაფიკების ობიექტში და როცა დაგვირეკეს მისმა პრობლემა ისე გაგონდგეს თურმე არასინჯებდნენ და არატარებდნენ იმ რაღაცა კონკრეტულ საკვებს არასინჯებდნენ ამ კონკრეტულ საკვებს და აღმოჩნდით უხერხულ მდგომარეობაში ჩვენ ყველაფერს გვასინჯებდნენ ყველაფერს ჭამდით და შე როგორ ხარ შენ შულთან დამოკი არის რაღაცები რასაც არაჭმენ რომ უბრალოდ არ შეუყვარდეს ბავშვები იმიტომ რომ თავარი გემოები გვიყვარდება ბავშვობაში ხო მართალია და ეს გემრიელი საჭმელი თუ რაღაცა კონკრეტული გემო პური იქნება ფუნთუშა თუ რაღაცა აი ბავშვობიდან მოყვება და დღემდე ძალიან გვიყვარს და გვინდება ხოლმე აი თუ არის ის რაღაც პროდუქტები და რაღაცები რასაც ელენეს არასინჯებ რომ არ უყვარდეს ბავშვობა წარმოუდგენელი რა არის ამ დედების კატეგორიაში არც ალბათ სამწუხაროდ მაგრამ არა უნდა აღიარო იმიტომ რომ ჩემ შულს ბევრი რამე აქვს ესეთი გასინჯული დღეს დღეობით უკვე რაღაც იყო აქ ლაპარაკი იმიტომ რომ აუცილებლად მოუწევს დროთა განმავლობაში ამის გასინჯვა და შეყვარება და დარწმუნებული ვარ რომ შეუყვარდება მაინც შეუყვარდება აგრეთ უგვია ჩემი შვილია გემოვნებით ძალიან მიუღედავად მისი კონსტრუქციისა ძალიან გავს ჩვენი გემოვნება ერთმანეთს და ამიტომ ფიქრობ რომ რაღაც ისეთისგან არ უნდა დაიცვა შენ შვილი რასაც ზუსტად იცი რომ ჩვენ ერთდროს მაინც გასინჯავს მაინც მოუწევს მაინც ხო აი ბოლომდე ვერ არის დებუნებრივია და ამის თუმცა ალბათ ზომიერება სადღაც რა თქმა უნდა ელენეს შემთხვევაში
ძალიან ფიქრობ რომ უნდა ვიმართო ხოლმე ზომიერებას და ვცდილობ კიდევაც ხა რამდენად გამომდის ეს არ ვიცი იმიტომ რომ აი დამსახურებების მიხედვით ხოლმე ელენე მაგალითად გამომსწყუებს რომ აი იქ მინდა თუ დაიმსახურა და ეს პოპერი ხო მივდივართ და მე მგონი ბავშვობაში პირდი უფრო მარტივიც არის ამ ყველაფრის მონელება და ასე შემდეგ უფრო დიდ ასაკში გვჭირდება თავის შეკავება ლიკა კონკრეტული რჩევები გვჭირდება აი შედარებით ისეთი პროდუქტები რომელიც არ არის ჩვენთვის სასურველი და მიზანშეწონილი ვითი ჩავანაცვლოთ რაღაცა მარტივი რეკომენდ აი მაგალითად თეთრი პური ეს ყველა ვიცით რომ რაღაცა შავი და მართლა განსხვავებულია მე არ ვიცი კიდე დღემდე მითია თუ თეთრი და შავი პური რა თქმა უნდა მოდი მარტივი რამდენიმე თქვათ ესე ჩანაცვლება გავაკეთოთ ხო პირველი თქვათ ფრეში რაც ბევრს გონი არა ნუ ძალიან სასარგებლოა ძალიან კარგია არა არ არის სასარგებლო ფრეში დავწიოთ ფრეში და ჩავანაცვლოთ ხილით ანუ ცოცხალი ხილი ანუ ჩაულებრივ ხილი დაჭრილი იგივე არ არის იგივე იმიტომ რომ ანუ ფრეში აღარ არის უკვე უჯრედისი ის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომელიც ხილს ხდის სასარგებლოს, გარდა ვიტამინებისა. ანუ მარტო ვიტამინები არ არის ხილის, ასე ვთქვათ, მიმზიდველი. გონია, რომ ვიტამინების კოქტეილს სვამ, რომ მივიცხა მაგალითად ფორთოხლი. კი ბატონო, ვიტამინებს იღებთ, მაგრამ შაქარსაც იღებთ კონცენტრირებულად. ანუ ხილში ეს არის შაქარი, ანუ ფრუქტოზის სახით, არ გეგონოთ, რომ ნაკლებ მავნია, ვიდრე ვთქვათ თეთრი შაქარი, რასაც მოვიხმართ. კარგი, ფრეში ამოვიღეთ, პირდაპირ ცოცხლად ჭამეთ ხილს. მივიცხმეთ ხილს. კი ბატონო, ეს ერთი მარტივი რჩევა. მეორე ვთქვათ, ნუ თეთრი პური რომ ჩავანაცვლოთ, მთელი მარცვლის ხორბლის პურით ან ჭვავის პურით, ესეც ანუ არ იქნება ფიქრობ მტკივნეული მომხმარებლის. მაგრამ კარგად უნდა დავაკონტროლოთ, რომ შეღებილი არ იყოს და მარტო. შეღებილია, ესეც და მნიშვნელოვან ცვლილებას მოგწევს ეს, იმიტომ რომ ვთქვათ, ეს ჭვავის პური იქნება თუ ანუ ხორბლის მთელი მარცვლის პური, ანუ უფრო ნელა შეიწოვება, ანუ ენერგიის იქიდან ამოღება და ათვისება ხდება დროში უფრო გაწელილად. მოხდით და ამის შესაბამისად, ანუ ინსულინი ნაკლებად ნაკლები რაოდენობით გამომშავდება და ცხიმიც უფრო ინტენსიურად არ წარმოიქმნება. ალბათ საფუარსაც უნდა მივაქციოთ, რომ არ საფუარი იმედენად მნიშვნელოვანი არ არის, რამდენადაც ის რომ ეს იყოს მთელი ხორბლის პური, აი უხეშად დაფქული ვიზუალურად მუქი პური რომ არის. შეხვილი პური, იმედია შეხვილი პური არ შეგრჩება ხალხში. იმედი მაქვს. ну ай ჭვავის ან ხორბლის პური თქვა. მე კიდევ ერთი რჩევა, აი თეთრი ბრინჯი, ან თქვა თეთრი პასტა, ხო, რომ ჩავანაცვლოთ ასევე მუქი ბრინჯით, თქვა ყავისფერი ბრინჯით, იგივე მიზეზით, რომ უჯრედისია, აქეთ, აქეთ არ არის უჯრედისი. შაქარი, ყავისფერი და თეთრი შაქარი განსხვავდება თუ? მაგრამ არის შაქარი, მას ეს მარკეტინგული ხრიკის პრობლემები. ან იქ სადაც არის უჯრედისი, ხო, როგორც ვთქვით, ანუ გაცილები დიდი დრო ასაჭირო იქიდან ენერგიის თქვა ასათვისებლად და ნაკლებად და სხვათა შორის დიდი ხანი მოყვება ნაკროვანება, როდესაც ჩვენ ვიღებთ უჯრედისით მდიდარ საკვებს. ანუ ჩვენ რატომ მივირთმევთ თქვა ცოტა მეც და ჭარბად, ხო? ანუ შიმშილის გზნობა არის ხოლმე, ხო? ძირითადად ამის მაპროვოცირებელი და თუ ჩვენ შიმშილის გზნობას დიდი ხნით თქვა დავაწყნარებთ, ხო? და ამას მივაღწევთ ჩვენ თუ გავზრდით უჯრედისით მდიდარ საკვებს რაციონში. თანუ უჯრედისი ხუჯის მოქმედებისთვის ძალიან კარგია. აი წყალი ორივეს მინდა კითხოთ, ხო არის სუხშირად ამბობთ რომ უზმოზე უნდა დავლეოთ, მე აი როგორია სწორი წყლის მიღების წესი უზმოზე და თქვათ რამდენი ხნის მერე უნდა ვჭამოთ და როგორი ტემპერატურა ცოტა თბილი უნდა იყოს თუ კიდე ვიცით რა გამიგია წყალთან დაკავშირებით, რომ აი წყალს თუ რაღაც გარკვეული რეჟიმი სვა შეიძლება გახდო მასში დაგეხმაროს. კი ბატონო, აქ ანდრო დამე ალბათ ერთი კი ბატონო, ერთად გვინდა თქვენ. ჩემი მხრივ მე გეტყვით ერთს რომ აი თქვათ ხუთი რჩევა არის, რომელიც უკნებავთ მე ჩამოთვალოთ, თქვათ გახდომისთვის. მოკლედ თუ შეგვიძლია ჩამოთვალოთ. კი ბატონო, ჩამოთვალოთ. აქედან ერთს მაშინ უკვე ვიტყვით, ეს არის წყლის რაოდენობის გაზრდა. ხოდ ეს იმას არნიშნავს, რომ უზომოთ და შევშუპდეთ და ნუ რაღაცა ისე, ხო? თირკმის პრობლემები და დაგვიწყდება. ხო, ხო, ანუ წყლის რაოდენობის გაზრდით ჩვენ შეიძლება და თქვათ კვებამდე რაღაც პერიოდით ადრე, თქვათ ანდრო დაგვიკონკრეტებს უფრო რა არის იდეალური პერიოდი, თქვათ საკვების მიღებამდე, ორი ჭიქა ან ერთი ჭიქა წყლის მიღებით ჩვენ შეიძლება მივიღოთ კარგი კლება. მეორე, თქვათ, მაშინ იმ დანარჩენ რჩევებსაც შევხედავ, ხო, ხუთიდან უცებ ჩამოვთვლით. მეორე, ეს არის სტრესის მართვა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ თუ ჩვენ სტრეს არ მართავთ,
ვერ მივახცევთ ხანგრძლივად შედეგს, იმიტომ რომ კორტიზოლი იმატებს, ანუ შიმშილი ძლიერდება და ბევრი მექანიზმი ერთვება, რომელიც წონის კლებას შეუშლის ხელს. ეს მეორე სტრესი და ძილი აქ ერთად არის რა. შემდეგი, ნუ სიარული ხეს ახალი არ არის, ხო? უბრალოდ სიარული. კი ბატონო, შემდეგი? საქმეს გააკეთებს. ჩვენთან გვეჩქარება, იმიტომ რომ გვაქვს. რა თქმა უნდა. ის რაც ეგან უკვე ვახსენეთ, უჯრედისი და ცილა, აი ეს მინდო და დამემატებინა, ანუ ნაყროვანების ამ შიმშილის გათიშვის მომენტს ძალიან კარგად აკეთებს ცილა და უჯრედისი ერთად. თუნდაც ცოტა რაოდენობით ყოველ კვებაზე რომ მიიღოთ, ხო? აა თქვა თუ დილა, ეს იყოს ნუში ან თხილი, შუა დღე თქვა სადილია, იქ რაღაც იყოს, თქვა ქათმის ხორცი იქნება თუ სხვადასხვა, ხო? მაგრამ ეცადეთ რომ ყოველ კვებაზე მცირე რაოდენობით ცილაც იყოს უჯრედისიც. ანდრო, წყალი დაასრულე. წყალი, წყალს აქ ორმაგი, ანუ უბრალოდ კვების დროს არ არის რეკომენდებული რომ მივიღოთ. სასრულია 9:30 საათი ან 20 წუთით ადრე და თან აი გახთომის ფრივადაც ეფექტი იმიტო აქვს რომ კუჭი უკვე რაღაც დოზით სისავსეს გრძნობს და შესაბამისად იმდენად მეტ საკვებს აღარ ჭამავ, აი რამდენიც იდეაში გათვლილი გაქვს რომ შეჭამო, ძალიან ხშია და წყალი რაღაც დოზით ამას შვება, რა ქვია, გიქოიტებს. და ნუ რა ვიცი, ეხა ესეთი კონკრეტული რაოდენობა წყლის ვერ ვიტყვი, მაგრამ ლიტრა ნახევარი მაინც მინიმუმ რეკომენდებული არის, რომ დღის განმავლობაში მივიღოთ, იმიტომ რომ ჩვენი ორგანიზმი 80% არის სითხე და შესაბამისად ეს სითხე გარკვეულ გიყვარს, გიყვარს ხომ არიან წყალი? ძალიან მიყვარს. და იღებს წორად. კი, კი, კი. ძალიან ვინიშნავთ, ვიმახსოვრებთ. რჩევებს და 31-ში ვარ ყველანი ძალიან ლამაზები და ხალიბალები. დიდი 11-მდე შეგვიძლია. უღმესი მადლობა.